2019 წლის აპრილიდან პოლიეთილენის პარკებს ბიოდეგრადირებადი პარკები სრულად ჩაანაცვლებს. ცვლილება თავდაპირველად 2018 წლის 1 ოქტომბრიდან ამოქმედდა, რომელიც საქართველოში კანონით 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკების წარმოებას, იმპორტს და რეალიზაციას კრძალავდა. სწორედ აღნიშნული ცვლილების შემდეგ მაღაზიებიდან უფასო პარკები გაქრა და კლიენტებს 5-10 თეთრის გადახდა უწევდათ. სპეციალისტების განცხადებით, ეგრეთ წოდებული ქაღალდის ჩანთები შესაძლოა უფრო მეტი ღირდეს, მაგრამ ცვლილება ეკოლოგიისთვის ყველაზე მეტად წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება, რომელსაც საზოგადოება უნდა შეეგუოს. ცელოფანი, როგორც ვიცი, მიწაში დამარხავენ 400 წელი არ იხსნება, ანუ არ მიწასთან არ შეირწმოდა. თუ ქაღალდის იქნება, ძალიან მშვენიერი იქნება, მივესალმები ყველანაირად. და თუ ფასების ცვლილებას გამოიწვევს, მაგ შემთხვევაში თანახმა ხართ? თანახმა, იმიტომ უნდა გაუფრთხილდეთ მსოფლიოს, დედამიწას უნდა გაუფრთხილდეთ. მოხარული ვარ, რომ იცვლება ეს პარკები და ეკოლოგიურად უფრო სუფთა მასალაზე გადავდივართ, მაგრამ სასურველია, რომ ისე იყოს, რომ ადამიანებს ამის გადახდა ფინანსურად არ დააწვეს კისერზე. კარგია, შემიგო, ძალიან კარგი. და რო გაძვირდებათ პარკები? რა უქნა და გაძვირდება, ჩემს ცოტა ზვირგადა ხალხი, ვიდრე ჩემი შილიები და შილიების დამცველაზე იმასაკენას. ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე ირმა გურგულიანი ფორტუნასთან საუბარში აცხადებს, რომ ცვლილების მიზანი გარემოზე და ადამიანზე უარყოფითი ზეგავლენის შემცირებაა. მიმდინარე წლის 1 აპრილიდან პლასტიკის პარკები საერთოდ უნდა იქნას ამოღებული ხმარებიდან. ეს ეხება პლასტიკის პარკებს, როდესაც მარკეტებში, ბაზრებში და ასე შემდეგ, ჩვენ როდესაც პროდუქციას, რაშიც ვდებთ შეძენილ პროდუქტს. რაც შეეხება ბიოდეგრადირებადი ცელოფნების ფასს, ირმა გურგულიანის განმარტებით, ეს ბაზარზე და მის რეგულაციაზეა დამოკიდებული. ვიღაცა შეიძლება ნაკლები უჯდება, ვიღაცა ცოტა მეტი უჯდება და შესაბამისად იმის მიხედვით ექნება ფასი. მე მგონი უფასო არსადარ არის არცერთ ქვეყანაში. მთავარი ის მომენტი, რომ მოახდინოთ პრევენცია, ანუ ნაკლები პარკები მოხდეს ბუნებაში, ნაკლები მოვეხმაროთ საერთოდაც, ანუ ტენდენცია არის იქითკენ. ირმა გურგულიანი იმ უარყოფით გავლენაზეც საუბრობს, რომელსაც პლასტიკის პარკები ადამიანის ჯანმრთელობაზე ახდენენ. რომ ოკეანეებში, ზღვებში რა მდგომარეობაა, ყველგან ხვდება ეს პლასტიკი და თუკი ეს ცხოველებში და ფრინველებში, ორგანოებში ხვდება, შესაბამისად ადამიანებში ჩვენ ჯანმრთელობაზე მოქმედებს ცხოველებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, ეს ერთი მთლიანი ჯაჭვია. პარკებთან დაკავშირებით ამოქმედებული რეგულაციის დარღვევისთვის საჯარიმო სანქციებია დაწესებული. სანქციებს რაც შეეხება, განსაზღვრულია უკვე ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსში, პირველად ჯარიმა თუ არ სტუბერს 500 ლარის ოდენობით, გარემოებათი შემთხვევაში 2 მაგდება და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, კონფისკაცია მთლიანად იმ საქონლის, რომელიც არ შეესაბამება იმ სტანდარტს, რომელიც მიხედვითაც არის განსაზღვრული. საქართველოს მწვანეთა მოძრაობის თანათავმჯდომარე ნინო ჩხობაძე პოლიეთილენის პარკების უარყოფით გავლენაზე საუბრობს და აცხადებს, რომ ბიოდეგრადირებადი ცელოფნების შემოტანა გარემოზე დადებით გავლენას მოახდენს. პოლიეთილენის პარკები ყველაზე დიდი პრობლემაა, რაც კი დღეს საქართველოში წარმოიქმნება. თუ რამდენიმე წლის წინ, ვთქვათ 30 წლის წინ ითვლებოდა, რომ პოლიეთილენი ძალიან ახალი ტექნოლოგიური მიღწევაა, დღეს მაგალითად მთელ მსოფლიოში ითვლება, რომ ეს არის ყველაზე დიდი ზიანი, რაც შეიძლება მიაყენოს ადამიანმა გარემოს პოლიეთილენის პარკებმა. უფრო მეტი ზიანი მოგვიტანა, ვიდრე სარგებლობა და მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს ამოყებული საქართველოს. უდა შემოვიდეს ბიოდეგრადირებადი ცელოფანი, ან ქაღალდის პარკი. ბიოდეგრადირებადი ცელოფანი აბსოლუტურად განსხვავებული ცელოფანია. მე არ ვიცი ეს როგორ შემოვა საქართველოში. მე არის საკმაოდ ძვირადღირებული სიამოვნება. საქართველოში წელიწადში 9000 ტონა ნარჩენი წარმოიქმნება. ამ ნარჩენების უმეტესი ნაწილი ორგანული ნარჩენი, ქაღალდი, მეტალისა და პლასტმასის ნარჩენები გადამუშავებადია. სწორედ იმისთვის, რომ ნარჩენების გადამუშავების შედეგად გარემოზე მავნეზე მოქმედება შემცირდეს, თბილისში ნარჩენების დახარისხება დაიწყო და 25 სტენდი განთავსდა. მოქალაქეებს შეუძლიათ მიიტანონ წინასწარ დახარისხებული ნარჩენები: პეტბოთლები, ქაღალდი, შუშა და ალუმინის ქილები. აღნიშნული ადგილებიდან დახარისხებული ნარჩენების გატანას კომპანია სუფთა სამყარო უზრუნველყოფს, რომელიც ნარჩენებს წინასწარ ამუშავებს და აწვდის გადამამუშავებელ კომპანიებს, ქაღალდსა და შუშას ადგილობრივ კომპანიებს, ხოლო პლასტმასსა და ალუმინს ექსპორტზე აგზავნის სხვადასხვა ქვეყანაში, მათ შორის თურქეთსა და უკრაინაში.